ბათუმი წიგნისა და განათლების მეორე საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობს ღონისძიება სპორტის სასახლეში დღეს გაიხსნა და 10 მარტის ჩაფლით გაგრძელდება. მიზანი წიგნის კითხვის პოპულარიზაცია, საგამომცემლო სექტორის განვითარების ხელშეწყობა და თანამედროვე ტექნოლოგიების გაცნობაა. წიგნისა და განათლების მეორე საერთაშორისო გამოფენა ბათუმში დღეს ოფიციალურად გაიხსნა. საგამოფენო სივრცეში 35-მდე ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციაა წარმოდგენილი, მათ შორის უმაღლესი სასწავლებლებიც. შესაბამისად, დაინტერესებულ პირებს საშუალება აქვთ სასწავლო პროგრამების, გრანტების, სტიპენდიებისა და სტაჟირებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღონ. უნივერსიტეტიდან წარმოდგენილია დაახლოებით უკანასკნელი 10 წლის მანძილზე შექმნილი ის პროდუქცია, რომელიც ეკუთვნის ჩვენს აკადემიურ და სამეცნიერო პერსონალს. ფიქრობ, რომ ეს ფორმატი არის საუკეთესო მაგალითი იმისა, რომ ჩვენ ასევე შევძლოთ ურთიერთობების დამყარება ჩვენს პარტნიორ, ჩვენს ასე ვთქვათ, ისეთ ინსტიტუციებთან, რომლებიც ასევე საგანმანათლებლო სფეროში არიან ჩართულები და არა მარტო ჩვენს რეგიონში არსებულ, არამედ აქ არის წარმოდგენილი ასევე ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს თურქეთის საგანმანათლებლო დაწესებულებები. გამოფენა უნივერსიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი ის, რომ ჩვენ წარმოადგენთ აქ ნაწილობრივ, მთლიანად ვერა, მაგრამ ნაწილობრივ წარმოადგენთ ჩვენი გეგმების შესახებ ინფორმაცია, რა სპეციალობებზე გვაქვს მიღებული, რას აკეთებს ზოგადად ჩვენი უნივერსიტეტი, როგორი წარმატებები აქვს, აქვს თუ არა ზოგადად წარმატებები, ზოგადად ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტური ცხოვრების შესახებ, პროფესორ-მასწავლებლების შესახებ და ვფიქრობ ადამიანები, რომლებიც მოდიან ჩვენს პავილიონთან, ძალიან ინტერესდებიან ჩვენი ბავშვების ნამუშევრებით და ასევე ჩვენი პედაგოგები და სტუდენტები უხსიან ჩვენი სტუდენტური ცხოვრების შესახებ. გამოფენის ფარგლებში ჩატარდა საერთაშორისო კონფერენცია და მოეწყო სხვადასხვა სახის შემეცნებით გასართობი პროგრამები. ღონისძიებას ჩამში 3000-მდე სტუმარი დაესწრო, რომლებიც პროფესიული განათლებით დაინტერესებულები იყვნენ. ჩვენ წელს პირველად ვღებულობთ მსგავს გამოფენაში მონაწილეობას. ჩვენ წარმოვადგენთ როგორც ჩვენი პროგრამები, ასევე სხვადასხვა წრეები, კლუბები და ჩვენ გვაქვს ასევე ახალად შექმნილი მოსამზადებელი საერთაშორისო ცენტრი. ანუ ეს იმას აძლევს საშუალებას ჩვენს მომხმარებლებს, რომ დამატებით თუ კი ჩვენი სკოლის მოსწავლე ვერ გახდა, შეუძლია მან მიიღოს სხვადასხვა პროგრამებში მონაწილეობა და მიიღოს საერთაშორისო და ადგილობრივი განათლება პროგრამების საშუალებით. ჩვენ წიგნისა და საერთაშორისო განათლების გამოფენას უკვე მეორე და ასე ვთქვათ ვერთდებით და აქ ძირითადად ჩვენი ორგანიზაცია წარმოადგენილი აქვს ახალგაზრდული საქმიანობები, როგორც ეს მოხალისეობრივი საქმიანობა, თუ მოხალისებს რა აქტობებს შეუძლიათ ჩართონ, როგორც ეს მაგათ პირველი დახმარების წავლება, ადგილზე შეუძლიათ ვიზიტორებს რომ მოვიდნენ და მოსინჯონ პირველი დახმარებაში თავიანთი ძალები, ასევე რა შესაძლებლობები არსებობს როგორც ბათუმში, საქართველოში, ასევე ზოგადად ქვეყანაში მოხალისეობის მიმართულებით და ჩვენთვისაც როგორც ასეთ ორგანიზაცია რომელიც მოხალისეობის საქმიანობები აქვს, ცდილობს რომ ამ ფორმით უფრო მეტ ახალგაზრდას გაუზიაროს საკუთარი გამოცდილება და რა შეიძლება მეტ ახალგაზრდას მიაწვდოს მოხალისეობის შესახებ ინფორმაცია. ბათუმი Book and Education 2024 საგამოფენო კომპანია ექსპო ბათუმის ორგანიზებით იმართება. მიზანი წიგნის კითხვის პოპულარიზაცია, საგამომცემლო სექტორის განვითარების ხელშეწყობა და თანამედროვე ტექნოლოგიების გაცნობაა. წელიწადში 5 გამოფენა გვაქვს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა, წიგნების გამოფენა არის. მეორე ტარდება აჭარაში. ძალიან ბევრი დაინტერესება არის, ბევრი ვიზიტორები მოდიან. გამოფენის ფარგლებში ჩვენ გვექნება პრეზენტაციები. მინდა მოუწოდო ჩვენ ქართველებს დასწრება თავისუფალია, მოვიდნენ, ვის ჩაბარებას აპირებს უნივერსიტეტში შეუძლია აქ მოვიდეს, აირჩიოს უნივერსიტეტს, რასაც შეიძლება რომ მერე ჩააბაროს, განათლება მიიღოს. წიგნისა და განათლების მეორე საერთაშორისო გამოფენა ბათუმში კიდევ 2 დღის განმავლობაში გაგრძელდება და 10 მარტს დასრულდება. დაინტერესებული პირები სპორტის სასახლეში უნდა მიხვიდეთ.